საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი. Ალბატონებო, დაბატონებო, სიტყვა ეძლევა საქართველოს პრეზიდენტს ბატონ მიხეილ ყაველაშვილს. გთხოვთ ბატონო პრეზიდენტო. მივესალმები საქართველოს პრემიერ-მინისტრს, საქართველოს თავდაცვის მინისტრს, განათლების მინისტრს, მივესალმები საპატრიარქოს წარმომადგენლებს, მივესალმები ჩვენი თავდაცვის ძალების გენერლებს, სერჟანტებს, ოფიცრებს და განსაკუთრებით მოგესალმებით თქვენ, ჩემო საამაყო და ძვირფასო ახალგაზრდებო და გილოცავთ დღევანდელ დღეს, ჯარის ბანაკის გახსნის დღეს, ამ მართლაც უნიკალურ პროექტში მონაწილეობის დაწყებას. უპირველეს ყოვლისა მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, თავდაცვისა და განათლების სამინისტროს წარმომადგენლებს, ვინც ამ პროექტს უკვე მესამე წელი ახორციელებს წარმატებით და უნდა იცოდეთ ჩემო ძვირფასებო, რომ ეს არის უნიკალური შესაძლებლობა იმისა, რომ გაეცნოთ ჩვენი ქართული ჯარის, ჩვენი სიამაყის ცხოვრების წესს, ჩვენი ჯარისკაცების ცხოვრების წესს, სხვადასხვა მიმართულებებს, სამხედრო სწავლებისა და მინდა რომ მოგილოცოთ დღევანდელი დღე, დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი კარიერის მანძილზე ეს მონაკვეთი გაყვებათ მთელი ცხოვრების მანძილზე, ეს შთაბეჭდილებები, ემოციები, ის ენერგია, რასაც აქ დახარჯავთ, იქნება სამაგალითო, დარწმუნებული ვარ. უპირველეს ყოვლისა, უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენი ჯარი, ჩვენი პატარა ქვეყნის მამაცი ერის უდიდესი ისტორიის უმნიშვნელოვანესი ნაწილია. ქართული ჯარი, როგორც მოგეხსენება, ჩვენი ჯარისკაცები, ჩვენი წინაპრები, ჩვენი გმირები, რომლებმაც გაიღეს თავარი სიცოცხლე იმისთვის, რომ დღეს ჩვენ ვართ დამოუკიდებელი, თავისუფალი და ძლიერი ქვეყანა და ეს პროცესი გრძელდება და რა თქმა უნდა ჩვენი ჯარიც, ჩვენი ქვეყანაც ძლიერდება და დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს მომავალში კიდევ უფრო მეტად ვიქნებით გაძლიერებული. თქვენი მონაწილეობა ჩვენ გარდა იმისა, რომ ეს ბანაკის უნიკალური პროექტია, ასევე დაწყებული გვაქვს სკოლებში სამხედრო სწავლების შეტანა და ესეც წარმატებით მიმდინარეობს და რა თქმა უნდა წლიდან წლამდე ეს ასე ვთქვათ, რაოდენობა სკოლების გაიზრდება. რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ სამხედრო სწავლება იყოს სავალდებულო მომავალში. ჩვენი მიზანია, რომ ეს მიმართულება გახდეს თითოეული საქართველოს მოქალაქისთვის ძალიან ახლო და თითოეულ მოქალაქეს ჰქონდეს ელემენტარული ზოგადი ცოდნა მაინც თუ რას ნიშნავს თავდაცვის უნარიანობა და რას ნიშნავს ქართული ჯარი და რას ნიშნავს თუ დაჭირდა სამშობლოს თითოეული მოქალაქის ფუნქცია თუ რას უნდა წარმოადგენდეს მათი როლი საქართველოს თავდაცვაში. რა თქმა უნდა, ეს უნიკალური შესაძლებლობაა თქვენთვის და კეთილი შურით მინდა განვაცხადო, რომ დიდი სიამოვნებით ჩავერთვებოდი, რომ ყოფილიყავი თქვენი ასაკის წარმომადგენელი, იმიტომ რომ მართლაც უნიკალური პროექტია.
რას ნიშნავს ჩვენი სამშობლო? ჩვენ ვართ მე მჯერა ქართველი ადამიანის უპირველეს ყოვლისა, მე მჯერა თქვენი ახალგაზრდების ქართველი ადამიანი ბუნებით არის თავისუფლების მოყვარე, მთელი ჩვენი ისტორია არის თავისუფლებისთვის ბრძოლა და დღევანდელ ეპოქაში მოგეხსენებათ, რომ პიროვნულ თავისუფლებაზე განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, ხაზგასმა არის, სხვადასხვა იდეოლოგიებით, რა თქმა უნდა, ეს უმნიშვნელოვანესია, ბუნებით ჩვენ არ გვესწავლება ჩვენი მრავალ ასე ვთქვათ, ნიშნულობის კუთხეები საქართველოს თავად არის ფაქტი იმისა, რომ დღემდე მოიტანეს სხვადასხვა განსხვავებული, ასე ვთქვათ, ტრადიციების მქონე ჩვენი ჩვენმა წინაპრებმა ჩვენი ქვეყნის ეს უნიკალური განძი და ამითაც გამოვირჩევით, რომ ეს თავისუფლება ყველა კუთხეში განსაკუთრებულად ფასობს. და ეს თავისუფლების ფასი ნამდვილად არ გვესწავლება თითოეულ ჩვენთაგანს. მე დარწმუნებული ვარ, თქვენ ისეთ ასაკში ხართ, ეხლა უნდა ჩამოყალიბდეთ და აირჩიოთ პროფესიები და უნდა იყოთ წარმატებულები. დარწმუნებული ვარ, იქნებით კიდევაც წარმატებულები, მნიშვნელოვანია, რომ თავისუფლების ნაწილი თქვენი პროფესიის განვითარებაში უმნიშვნელოვანესი იქნება, მაგრამ უყურეთ, რას მინდა ხაზი გავუსვათ, რომ ის რომ დღეს ჩვენ დამოუკიდებლები ვართ, ის რომ ჩვენ ეს ტრიადა გვაქვს, მამული ენა სარწმუნოება, სწორედ ჩვენი წინაპრები ამას ეწირებოდნენ, რომ ეს ქონოდა დღეს და წარმოუდგენელია და შეუძლებელია თავისუფლება ამ ტრიადის გარეშე, სამშობლოს გარეშე და მინდა რომ დაიმახსოვროთ, რომ თქვენი პროფესიის არჩევის დროს, როცა იქნებით წარმატებული პროფესიონალები თქვენ დარგში და თავისუფლები აუცილებლად სამშობლოსთან ერთად უნდა იყოს ეს ყველაფერი. სამშობლო მუდმივად თან უნდა გდევდეთ ნებისმიერ თქვენს პროფესიაში და წარმატებაში. სხვანაირად შეუძლებელია არ არსებობს თავისუფლება მით უმეტეს ქართველისთვის სამშობლოს გარეშე და ეს მინდა კარგად დაიმახსოვროთ და ამ ნაწილში სწორედ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აქ ის ადამიანები ჩვენი ჯარის ჩვენი თავდაცვის ნაწილის წარმომადგენლები სწორედ ამას გაზიარებენ, როგორი სულისკვეთებაა, როგორი პატრიოტიზმია და რას ნიშნავს იყო ქართველი ჯარისკაცი. დღეს ხომ ვიცი ჩვენ წარმატების ნაწილია ასევე ყოველდღიურად ხომ ხედავთ, რომ მეც ახლა ყოფილი სპორტსმენი ვარ და ჩვენი სპორტსმენები როგორ გვასახელებენ და რამხელა მნიშვნელობა აქვს თითოეული ჩვენთაგადის წარმატებას საქართველოსი, ხო, საქართველოს სპორტსმენების და როგორი ამაყები ვართ ჩვენ, მაგრამ და როგორ გვიხარია, როცა შემოსილი ვართ ხოლმე ეროვნული ჩვენი სპორტსმენების ფორმებით, ხომ? მაგრამ ვიცოდეთ, რომ უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს, აი თქვენ მოგეცემათ შესაძლებლობა, რომ ჩაიცვათ სამხედრო, ასე ვთქვათ, ფორმა, ქართული ეროვნული სამხედრო ფორმა. ამაზე დიდი სიამაყე არ არსებობს, უნდა ვიცოდეთ და ამას გაზიარებენ ჩვენი ძვირფასი და მაგარი თავდაცვის ძალების წარმომადგენლები. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს და მინდა წარმატებული იყოს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს მონაკვეთი, რომელსაც თქვენ ახლა გაივლით ამ 6 დღიან 6 დღეში იქნება ძალიან შთამბეჭდავი თქვენი მომავალი ცხოვრებისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს და წარმატებას გისურვებთ და ღმერთი იყოს ჩვენი სამშობლოს მფარველი. დიდი მადლობა. მადლობა ბატონო პრეზიდენტო. ქალბატონებო და ბატონებო, სიტყვა ეძლევა საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბატონ ირაკლი კობახიძეს. მოგესალმებით ყველას, მივესალმებით საქართველოს პრეზიდენტს, მივესალმებით საქართველოს თავდაცვის მინისტრს, საქართველოს განათლების მინისტრს, მივესალმებით თავდაცვის ძალების მეთაურს, გენერლებს, ჯარისკაცებს, საპატრიარქოს წარმომადგენლებს. ყველას მოგესალმებით და ასთავარია მოგესალმებით ახალგაზრდებს, რომლებიც ხართ ბანაკის მონაწილეები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. გამომდინარე იქიდან, რომ ჯართან ურთიერთობით თქვენ გაქვთ განსაკუთრებული შესაძლებლობა ემოციებით ეზიაროთ იმ ყველაფერს, რასთანაც არის დაკავშირებული ჩვენი ქვეყნის თვითყოფადობა და იდენტობა. ჩვენი ჯარი არის ჩვენი ქვეყნის თვითყოფადობის ერთ-ერთი უმთავრესი ატრიბუტი. 23 საუკუნის წინ დაფუძნდა ჩვენი სახელმწიფოებრიობა და იქიდან მოყოლებული ჩვენი ქვეყნის ისტორია და ქართული ჯარის ისტორია არის ერთმანეთისგან განუყოფელი. და ყოველ ჯერზე, როდესაც ეს სჭირდებოდა ჩვენ სამშობლოს, ჩვენს ქვეყანას, პირველი სწორედ ქართული ჯარისკაცი იდგა ჩვენი ეროვნული ინტერესების და ჩვენი დამოუკიდებლობის სადარაჯოს და ეს გრძელდება უკანასკნელი წლების განმავლობაშიც, მას შემდეგ რაც საქართველოს აღიდგინა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა, ამ
25 წლის განმავლობაში ქართულ ჯარს გაადახდა 3 ომი. ეს იყო უთანასწორო ომები, თუმცა სამივე ჯერზე ქართულმა ჯარმა და ქართულმა ჯარისკაცმა აჩვენა გმირობის უმაღლესი მაგალითი და ჩვენ თუ დღეს ვართ დამოუკიდებლები, სუვერენულები, ეს არის რა თქმა უნდა პირველ რიგში ქართული ჯარისკაცის გმირობის და ქართული ჯარის გმირობის დამსახურება და ჩვენ ამას განსაკუთრებული პატივისცემით უნდა მოვეკიდოთ და ქართული საზოგადოება აფასებს ამას. ყველა კვლევითაც დასტურდება, რომ მართლმადიდებელი ეკლესიის შემდეგ ქართული ჯარი არის პირველ ადგილზე საზოგადოების ნდობის თვალსაზრისით. ეს არის ის ნდობა, რომელიც ქართულმა ჯარმა დაიმსახურა ამ მრავალსაუკუნოვანი და ბოლო წლების განმავლობაში უკვე მრავალწლიანი მოღვაწეობით, თავისი გმირობით, ჯარისკაცების გმირობით და ეს არის ის, რასაც განსაკუთრებულად უნდა ვცეთ პატივი და რასაც განსაკუთრებულად უნდა გავუფრთხილდეთ. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელშიც თქვენ ხართ ჩართული 1700 ახალგაზრდას გექნებათ იმის საშუალება, რომ უშუალო შეხება გქონდეთ ჯართან, გაეცნოთ ჯარისკაცის ცხოვრების წესს, თავად ეზიაროთ ამ ცხოვრების წესს და დარწმუნებულია, რომ მაქსიმალურად მიიღებთ სარგებელს ამ დღეებიდან, გისურვებთ ძალიან სასარგებლო და სასიამოვნო 6 დღის გატარებას და რაც თავარია, მნიშვნელოვანია, რომ სათანადო ემოციებით დატოვოთ ეს ბანაკი და მნიშვნელოვანი თავარი ამოცანა რაც აქვს ამ პროექტს არის ის, რომ გაიზარდოს ადამიანებში, ჩვენს ახალგაზრდებში, თანამოქალაქეებში პატრიოტული სულისკვეთება. თავარი რაც ჭირდება ჩვენს ქვეყანას გაძლიერებისთვის, ეს არის სწორედ პატრიოტული სულისკვეთების ამაღლება ჩვენს საზოგადოებაში. ეს არის სიამაყის განცდის გაძლიერება საკუთარი ქვეყნის მიმართ და ვფიქრობ, რომ ეს პროექტი და ეს დღეებიც ამას ემსახურება. გისურვებთ წარმატებებს და ყოველივე საუკეთესოს. მადლობა ბატონო მინისტრო. ქალბატონებო და ბატონებო, სიტყვა ეძლევა საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრ ბატონ ალექსანდრე წულაძეს. გთხოვთ ბატონო მინისტრო. მოგესალმებით, მივესალმებით საქართველოს პრემიერ-მინისტრს, საქართველოს პრეზიდენტს, ჩვენს მთავარსარდალს, საქართველოს თავდაცვის მინისტრს, ჩვენს სამხედრო მეთაურებს, გენერლებს, საქართველოს საპატრიარქოს წარმომადგენლებს. ჩემთვის მართლა ძალიან სასიხარულოა, რომ წელს კვლავ იმართება თავდაცვის ბანაკი. იქიდან გამომდინარე, რომ დარწმუნებული ვარ თვითონ თქვენთაგანისთვის ეს დღეები ყოველი წუთი, რომელსაც აქ გაატარებთ, იქნება დაუვიწყარი და ძალიან ბევრი, ძალიან ნაყოფიერი და ძალიან ბევრის მომცემი თვითონ თქვენთაგანისთვის. დარწმუნებული ვარ, არა მხოლოდ ცოდნის თვალსაზრისით გაიგებთ საქართველოს თავდაცვის ძალების, საქართველოს სამხედრო სისტემის და ასევე სამოქალაქო თავდაცვის, პირველადი დახმარების და ასე შემდეგ ბევრი საინტერესო თემის შესახებ, ასევე მოისმენთ ძალიან ბევრი ისტორიას, ძალიან საგმირო საქმეებს ქართული ჯარისკაცების და შევხვდებით პირადად ეს მივხვდით მართლა უნიკალური გამოცდილება ჩვენს გმირებს და გექნებათ საშუალება, რომ შეიგრძნოთ და მიიღოთ ინფორმაცია, ასე ვთქვათ, პირველადი წყაროდან. მე კიდევ ერთხელ ძალიან მიხარია, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ აი ბანაკის დასრულების შემდეგ თვითონ თქვენგანს მოგემატებათ როგორც სიამაყის შეგრძნება, როგორც ჩვენი ქვეყნის საკუთარი იდენტობის, ეროვნული იდენტობის, ასევე სამოქალაქო განათლების თვალსაზრისით, ასევე იქნება ეს პროცესი დარწმუნებული ვარ თვითონ თქვენგანისათვის პირადად, აი საკუთარი თავდაჯერებულობის და მომატებელი, იქიდან გამომდინარე, რომ იმდანაც საინტერესო ბევრი საკითხი არის აქ წამოწეული. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თავდაცვის სამინისტროს და ბატონ მინისტრს ირაკლი ჩიქოვანს აი ამ პროექტის მხარდაჭერისთვის და ორგანიზებისთვის. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს პრეზიდენტს და პრემიერ-მინისტრს იმისთვის, რომ დღეს ისინი მობრძანდნენ და ზოგადად ყოველთვის აი ახალგაზრდული პროექტების მიმართ ესეთი მხარდაჭერისთვის და რა თქმა უნდა ჩვენს სამხედროებს, რომელთა უდიდესი დახმარებით და ჩართულობით და მონაწილეობით ხორციელდება ეს პროექტი. წარმატებებს გისურვებთ და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა თვითოეული თქვენთანგანი აქაურობას დატოვებთ და აივსებით ძალიან მაგარი ემოციებით. მადლობა ბატონო მინისტრო. ქალბატონებო და ბატონებო, სიტყვა ეძლევა საქართველოს თავდაცვის მინისტრ ბატონ ირაკლი ჩიქოვანს. გთხოვთ ბატონო მინისტრო. მოგესალმებით ბატონო პრეზიდენტო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო ალექსანდრე, თავდაცვის ძალების მეთაურო, ბატონო გენერლებო, ოფიცრებო,
საპატრიარქოს წარმომადგენლებო, ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველა სტუმარს, ვინც დღეს აქ მობრძანდა, იმიტომ რომ ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელსაც განათლების სამინისტროსთან ერთად ვახორციელებთ და ამაში ძალიან დიდ დახმარებას გვიწევს ასევე საპატრიარქო. ეს არის უმნიშვნელოვანესი შენატანი მათი, რომელიც ხდის ამ პროექტს ძალიან განსაკუთრებულს და მნიშვნელოვანს. მე პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენ მობრძანებისთვის და იმ ყურადღებისთვის, რომელიც იჩენთ ამ პროექტის მიმართ, იმიტომ რომ ეს პროექტი შეუძლებელი იქნებოდა, რომ არა მკაფიო მხარდაჭერა, რომელიც ჩვენ გვაქვს თავდაცვის სამინისტროს და თავდაცვის ძალებს ჩვენი ხელისუფლების მხრიდან და რომ არა ის, რომ ჩვენ გვჭირდება აუცილებლად თითოეულ მოქალაქეში და განსაკუთრებულად ახალგაზრდებში ყველას დავანახოთ ის პატრიოტული სულისკვეთება, რომელიც ჩვენს ჯარს შეშუფებს და რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან საინტერესო დღეები, რომლებიც თქვენ შეგძენთ ახალ შესაძლებლობებს, მოგცემთ ახალ ცოდნას და მოგცემთ ძალიან დიდ გამოცდილების გაზიარების საშუალებას, რომელიც აქვთ იმ სერჟანტებს, იმ ადამიანებს, რომლებიც თქვენი ჯგუფის მეთაურები არიან, იმ ინსტრუქტორებს, რომლებსაც ზურგს უმაგლებს წლებით, 10 წლეულობით დაგროვილი გამოცდილება და მინდა გითხრათ, რომ ეს არის დიდი რამ და აუცილებლად ეს გამოიყენეთ. დღესდღეობით ჩვენ გვეამაყება, რომ ეს არის ძალიან წარმატებული პროექტი, ინტერესი ამ პროექტის მიმართ არ იკლებს და პირიქით იზრდება. ჩვენ უკვე რამდენიმე 1000 მივახციეთ ბოლო 3 წლის განმავლობაში და ძალიან გვიხარია, რომ მასპინძლობთ ამ პროექტს როგორც აქ კოჯორში სერჟანტთა აკადემიაში, ასევე საჩხერეში სამთო-მომზადების სკოლაში და წლიდან წლამდე ვცდილობთ, რომ კიდევ უფრო მრავალფეროვანი გავხადოთ ჩვენ ეს პროექტი და მისი შინაარსი. ამავდროულად მინდა გითხრათ, რომ ის ხარდაჭერა, რომელიც ჩვენ გვაქვს თავდაცვის ძალებში, საშუალებას გვაძლევს იმისა, რომ აბსოლუტურად განახლებული ინფრასტრუქტურით და აბსოლუტურად უზრუნველყოფილი ინფრასტრუქტურით, თანამედროვე ინფრასტრუქტურით დავხვდეთ ახალგაზრდებს და ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ თქვენ აქედან წაიღებთ ძალიან დიდ, ბევრ დადებით ემოციას, მაგრამ ამავდროულად წაიღებთ იმ ცოდნას, რომელიც საზოგადოებაში შეიძლება არ არის, იმიტომ რომ დღეს ქართული ჯარი როგორიც არის, როგორი მომზადებულიც არის, როგორი უზრუნველყოფილიც არის და როგორი თავდაცვის უნარიანობის შესაძლებლობები აქვს, ესეთი ქართულ ჯარს აქამდე არ ქონია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებამ უფრო მეტი იცოდეს ამის შესახებ და დარწმუნებულები ვართ, რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტ მოხალისეს ვნახავთ, რომელიც უერთდება ქართულ ჯარს და ეს ნამდვილად პოზიტიური დინამიკაა და ბოლო წლების განმავლობაში შეიმჩნევა, რომ მნიშვნელოვნად იზრდება მოხალისეების რაოდენობა, რომელიც სამხედრო სავალდებულო სამსახურში მოდის. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ თითოეულ ახალგაზრდას, გამოიყენეთ ეს დღეები, გამოიყენეთ ის ცოდნა, რომელიც თქვენი ჯგუფის მეთაურებს აქვს, გამოიყენეთ ის ცოდნა, რომელიც თქვენ ინსტრუქტორებს აქვს და რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ, გაიტანეთ ეს ამბავი და მომავალ წელს თქვენ მეგობრებს ჩვენ მზად ვართ კიდევ ერთხელ უგმასპინძლოთ. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა ბატონო მინისტრო.